მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მოგესალმებით თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგეწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი უცბად ატვირთული ესეთი ვიდეოები, საჯარო გაშლები ტაროს არხზე და პირდაპირ ჩართვები. რაც შეეხება ახალ დღევანდელ ტაროს გაშლას, ინფორმაციას, შეეხება ორი დღის პროგნოზს. ვნახოთ აბა ლენორმანს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორი დღის განმავლობაში. ზოგადად, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ორ დღეს? მოდით ორ ვარიანტად გაჩვენებთ, ხო? ორ ვარიანტად გავშლით ტაროს. პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს აი ამ ორ დღეს თქვენ ცხოვრებაში, უახლოვეს ორ დღეს? ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ესე იგი, ორი დღის პროგნოზი, მხოლოდ ორი დღის. როგორ ხედავს აი ამ ორ დღეს თქვენ ცხოვრებაში? დღეს და ხვალ. პასუხი ლენორმანისგან. პირველი ვარიანტისთვის ორი დღის პროგნოზი. ამოვიდა მამაკაცი. მამაკაცზე ფიქრები თქვენი. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით. აბა როგორ სიტუაციაში ჩანს ეხლა ეს მამაკაცი? აბა ვნახოთ. ამ ორ დღეში რა მოიჩქარის აი ამ პიროვნებისაგან? რა პოზიტივი, რა ნეგატივი, რა ნაბიჯები აქვს ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში? აი ამ ორ დღეში, აბა ვნახოთ, რას აპირებს? რას აპირებს? ემოციებთან არის დაკავშირებული ეს ურთიერთობა, ღრმა ემოციებთან, ამ პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, შემდეგ განვაგრძოთ ეს ემოციები რასთან არის დაკავშირებული. ეს ემოციები არის დაკავშირებული ურთიერთობასთან. ეს პიროვნება არის მერყევი, რაღაცა ვერ გადაუწყვეტია ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ვერ გადაუწყვეტია თავისთავად ეკითხება, მიყვარს თუ არ მიყვარს, გავაგრძელო თუ არ გავაგრძელო ურთიერთობა, რაღაც აი ესე მერყეობს. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ პირველი ვარიანტისთვის ორი დღის პროგნოზი, მხოლოდ ორი დღე. ორი დღის პროგნოზი. ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ, შემოკარგო. მე მგონი ხედავთ, რომ აი თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, თქვენს თვალწინ და წინასწარ არ მაქვს დაწყობილი ეს არკანები. თქვენს თვალწინ ისე დაეწყო ეს ინფორმაცია, ეს სიყვარული მოდის მამაკაცისგან. აი ამ ორ დღეში, ამ ორ დღეში ელოდეთ, შემოკარგო, აი მინდა გაჩვენოთ. აი ამ ორ დღეში პირველი ვარიანტისთვის, ვისაც აინტერესებს პარტნიორთან, საყვარელ მამაკაცთან ურთიერთობის დალაგება, საუკეთესო პროგრამა შედგა. საინტერესო და საუკეთესო. შეგიძლიათ ერთი წამით, შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს ოთხი არკანი, შეინახოთ და მოახდინოთ ვიზუალიზაცია. ვიზუალიზაციის პრინციპზე მე წინა ვიდეოებშიც ვისაუბრე. ეს არის წარმოდგენით, რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში, აი ამ ბედნიერებაში, დახუჭოთ თვალები და აი წარმოდგენებში რომ წახვიდეთ დღეში რამდენჯერმე, რომ აი ეს სიტუაცია არის, ეს ესეთი ბედნიერი, ეს საყვარელი მამაკაცი თქვენს გვერდით, მის სიახლოვეს ხართ, მისი სიყვარული, აი ეს ყველაფერი შეიგრძნეთ, გესმით, მთელი არსებით შეიგრძნეთ და აი ასე გააკეთეთ დღეში რამდენჯერმე. მოიზიდეთ, ასე ვთქვათ, მოიზიდეთ ეს სიტუაცია და ეს სიტუაცია დაეხმარება, ეგრეთ წოდებული აი ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია, რაც დაალაგდა აი ესეთი ლატარის პრინციპით ამოღებული ეს არკანები დაალაგდა ასეთნაირად თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ყველაზე რეზონირდება ეს, ვიზედაც რეზონირდება და ვიზედაც არის შანსი, რომ რეზონირდეს და მიესადაგება თქვენ სიტუაცია, აი იმისთვის არის ეს ინფორმაცია. ესე იგი, ეს არის პირველი პირდაპირ ერთი წამით, ეს არის პირადი ურთიერთობა. ორი დღის პროგნოზი, ორი დღის. შემდეგი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები.
ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ორი დღის პროგნოზი, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ორ დღეს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რამდენადაც თქვენ გიმართლებთ პირად ურთიერთობაში, იმდენად ცოტა ისეთი რაღაც წინააღმდეგობრიობა ჩანს კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. მაგრამ აი ეს გზების გაყოფა ნიშნავს იმას, რომ ან თქვენ საქმეს არ აკეთებთ, ეს არ არის თქვენი მოწოდება და რო ვიტყვი, იძულებით აკეთებთ და ამ საქმესთან ადრე თუ გვიან მოგიწევთ განშორება, ან რაღაცა კრახია საქმის. მოდით ვნახოთ, შევხედოთ ახლა, შევხედოთ, აბა ვნახოთ, რას ნიშნავს ახლა ეს, რას მოასწავებს ხო ეს ინფორმაცია? ეს ინფორმაცია, აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა კმაყოფილება, ცოტა ხანმოკლე კმაყოფილება და საუბარი. საუბარი თქვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, საუბარი თქვენს ბიზნესთან, თქვენს ფინანსურ შემოსავლებთან დაკავშირებით. უკმაყოფილო საუბარი, არახარ კმაყოფილი. მე ვშლი მოკლედ, იმიტომ რომ აქ ითხოვდა კარიერა, ითხოვდა კიდე ინფორმაციის განვრცობას, როგორ იქნება, რა იქნება და ასე შემდეგ. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. უფრო ვრცელი და უფრო ზუსტი ინფორმაცია. შემდეგ, ჯანმრთელობა. ორი დღის პროგნოზი, ორი დღე, მომდევნო ორი დღე, დღეს და ხვა. აბა ვნახოთ, თქვენი ჯანმრთელობა როგორ არის, როგორ გამოდის. თქვენი ჯანმრთელობა რაღაც სიახლეა, შეიძლება ანალიზების პასუხს იგებთ, ან რაღაცას იგებთ თქვენს ჯანმრთელობაზე. აბა ვნახოთ, ვნახოთ რა არის ეს. სიკეთე და სიხარული. ჯანმრთელობის პრობლემა არ გაქვთ ჩემო კარგო, ყველაფერი კარგად არის. შემდეგ, კომუნიკაცია ადამიანებთან, ეს აუცილებელი ადამიანებთან კომუნიკაცია, საზოგადოებაში თქვენი ტრიალი, ადამიანების მხრიდან პოზიტივი, მათი კეთილი დადგომა თქვენს მიმართ და საერთოდ ზოგადად ადამიანების მხრიდან აი ესეთი პოზიტიური დადგომა ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ჩვენთაგანისათვის, რომ ვიყოთ უფრო წარმატებულები, რომ კარგი კონტაქტური ურთიერთობები ვქონდეს ჩვენს პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან, ჩვენს შვილებთან, ჩვენს მეუღლეებთან და ასე შემდეგ და საყვარელ ადამიანებთან. ვნახოთ, როგორ ხედავს მომდევნო ორ დღეს კომუნიკაციას ადამიანებთან. აბა ვნახოთ, ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით ორი დღის პროგნოზი, მომდევნო ორი დღის პროგნოზი. აი ნახეთ, კომუნიკაცია ადამიანებთან ძალიან ჰარმონიზირებული, ურთიერთგაგება გადასარევი კომუნიკაცია. რაც თქვენ გეხმარებათ, აბა ვნახოთ, როგორ გეხმარებათ. რაც თქვენ გეხმარებათ ბევრი რამის გაგებაში და იცით რა, ბევრი ერთგული ადამიანი გყავთ, რომლებიც თქვენ გეხმარებიან რაღაც თქვენი სივრცის გასუფთავებაში, უარყოფითისაგან, უარყოფითი ადამიანებისაგან. თქვენ სოციუმიდან, სამყაროდან თქვენ იგებთ რჩევებს, დარიგებებს და ეს ძალიან კარგია, რომ თქვენ ყურს უგდებთ, თქვენ ახდენთ აი მათთან ურთიერთობით თქვენი სივრცის გასუფთავებას, თქვენი პირადი ცხოვრების დალაგებას და ასე შემდეგ. ზოგი მაგალითად არის ძალიან ჯიუტი და მხოლოდ თავისი ჭკუით ცხოვრობს და ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს და თქვენ შემთხვევაში კი ძალიან კარგი, რომ თქვენ ყურს უგდებთ თქვენს ახლობლებს, თქვენს მეგობრებს, რომლებიც უფრო გამოცდილები არიან. ეხლა კი გადავიდეთ ჩანაფიქრზე. ორ დღეში რასაც თქვენ აპირებთ, დიალოგი იქნება, ურთიერთობა იქნება თუ რაც იქნება, აბა ვნახოთ, ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი ორი დღის, მომდევნო ორი დღის ჩანაფიქრი. მომდევნო ორი დღის ჩანაფიქრი. სამყარო თქვენს მხარეს არის. აბა ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს ჩანაფიქრი. გადასარევად ძალიან კარგად, აქ გამოჩნდება გზაც, რაღაცა გარკვევა ჩანს აი ამ ორ დღეში, თითქოს გზა გამოჩნდება და ამდენ ხანს რაც იყო თქვენთვის დაუშვათ დაფარული და გაურკვეველი ხო, აი ამ ორ დღეში გაირკვევა დიდი ალბათობით. და ეხლა აბა რას გირჩევთ თქვენ ლენორმანი, პირადად თქვენ ამ ორ დღეში რას გირჩევთ?
რას გირჩევდა? ვნახოთ. რას გირჩევთ? პარტიორთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ რას გირჩევთ. რაღაც ამბავი მოდის თქვენკენ. Да, разгирчевт, იცით, თქვენ აი ამ ორ დღეში ელოდებით ძალიან კარგ ამბავს, კარგი ამბავი მოიჩქარის და თქვენი განწყობა მოიწესრიგეთ, იმიტომ რომ ამ თქვენი განწყობით შეიძლება ყველაფერი გააფუჭოთ. გესმით? თქვენი განწყობა მოიწესრიგეთ და აი როგორც იცით, პოზიტიურად იყავით, პოზიტიურად განწყობთ, ყველაფერზე კარგზე იფიქრეთ. დეპრესია განაგდეთ, ასე ვთქვათ. Да ძალიან კეთილად და პოზიტიურად. Ну დაახვედრებთ აი იმ სიკეთებს, რაც თქვენკენ მოიჩქარის. Ну დაახვედრებთ იმ სიკეთებს თქვენს აი ამ მოწყენილობას და ცოტა არიყოს რაღაცა უკმაყოფილება ჩანს და არ გინდათ ეს მოიშორეთ. Аба როგორ შეიძლება გააფუჭოს აი ამ თქვენმა განწყობილებამ ეს სიტუაცია. Аба ვნახოთ. Როგორ შეიძლება რომ გააფუჭოს თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება რომ გააფუჭოს. ამიტომ გირჩევთ რომ გაწონასწორებულობას მოუხმოთ და თქვენი ემოციები მართოთ. ეხლა ჩვენ გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ორი დღის მომდევნო ორი დღის პროგნოზი, მომდევნო ორი დღის პროგნოზი. აბა ვნახოთ. მომდევნო ორი დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა ზოგადად როგორ ხედავს? მეორე ვარიანტისთვის ამ ორ დღეს აბა ვნახოთ ზოგადად როგორ ხედავს? ზოგადად როგორ ხედავს? თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ხდება, აი ამ ზოგადად რაღაცა ხდება, რაღაცა ბარიერი, რაღაცა პრობლემა არის. აი ეს პრობლემა არის თქვენი გადასალახი. სხვა ვერავინ გააკეთებს ამას. ვნახოთ აბა რაშია საქმე. პირადი ურთიერთობა, მომდევნო ორი დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა. რა ბარიერია? რა არის? პირადი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, როგორ ჩანს. ჯერჯერობით მშვიდობა არის, სოციუმიდან ჩანს მშვიდობა, მიწერმოწერა, რამე, მეგობრული, ძალიან კარგი ურთიერთობები და აჰა, ამოვიდა პარტნიორის მხრიდან ძალიან ისეთი დიპლომატიური მიდგომა, რასაც თქვენ ვერ იგებთ მას რა აქვს გულში და ამიტომ გთხოვთ გადახედოთ ეს ურთიერთობა. მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მეორე, კარიერა და ფინანსები. მომდევნო ორი დღის პროგნოზი ლენორმანისგან. კარიერა და ფინანსები. რა მოიჩქარის კარიერა ფინანსებში? აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის. რა მოიჩქარის? რაღაცა ინფორმაციის სახით მოდის, თითქოს მესიჯია, წერილია, რაღაცას ელოდებით თქვენ, თითქოს თანხის ჩარიცხვა არის, რაღაცა არის. აბა ვნახოთ, აი თანხის ჩარიცხვა, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით და იმედი გადაგეწურათ. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა რომ ჩაირიცხოს ეს თანხა. მოტყუებას აქვს ადგილი ჩემოკარგო, ისევ და ისევ მოტყუებას ფინანსებში. ფინანსებში. ხო, ну ეს ორი დღის პროგნოზი. ეხლა ვიზედაც რეზონირდება ეს სიტუაცია, თვითონ ის ადამიანი მიხვდება. ყველაზე ვერ დავდებ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდეს და ასრულდეს ეს ინფორმაცია. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და ვისაც შეეხება, ვინც ელოდება რაღაცა თანხის დარიცხვას, იქ ადგილი აქვს მოტყუებას, რომ იცოდეთ და ეს თქვენ უკვე იცით. იცით თქვენ. შემდეგ ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა როგორია? ჯანმრთელობასაც უჩივით, მაინც და მაინც კარგად ვერ არის, მაგრამ ეს როგორი რაღაცა, იცით? ეს არის უფრო რესპირატორული რაღაცა პრობლემა. შეიძლება კოვიდიც არის. არ არის გამორიცხული. ვნახოთ აბა გამოჯანმრთელება როგორ ჩანს. აი შე ნახეთ, სამყაროს თანადგომა გაქვს და ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. შემდეგ კომუნიკაცია ადამიანებთან, თქვენი ურთიერთობა, თქვენი დამოკიდებულება ადამიანებთან. აი ამ ორ დღეში, ესე იგი, იქიდან გამომდინარე, რომ ურთიერთობაში ჩანს რაღაც მზაკვრული ურთიერთობა, მზაკვრული დამოკიდებულება პარტნიორის მხრიდან,
აგრეთვე კარიერაშიც გამოჩნდა იმედგაცრუება დღეს რაღაცა თანხასთან და ფინანსებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთანაც დაკავშირებით ამოვიდა რესპირატორული რაღაცა გრიპი და რაღაც აი ასეთი რაღაც ესეთი ავადმყოფობა, რომელსაც თავს აღწევთ მშვიდობიანად. და შემდეგ კომუნიკაცია ადამიანებთან, აი ამ ფონზე ნახოთ ეხლა ადამიანების ურთიერთობა, მზრუნველობა. ფაქტიურად თქვენ ეხლა აი ამ დღეებში გჭირდებათ აი ასეთ ფონზე ადამიანების მხრიდან მზრუნველობა. აბა ნახოთ ადამიანების მზრუნველობა როგორია თქვენს მიმართებაში. ძალიან კარგი, ძალიან თელი და გულით განან თქვენს მიმართ შემოკარგო. მე მგონი ეს არის საკმარისი, რომ დანარჩენი არკანები აღარ ამოვიღო. თელი სულ და გულით გიტრიალებენ ირგვლივ ეს ადამიანები და ცდილობენ, რომ პოზიტიური ატმოსფერო შექმნან თქვენს ირგვლივ. შემდეგ ჩანაფიქრი, ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი აი ამ ურთხეში, ნახოთ აბა. თქვენ ჩანაფიქრი აუცილებლად გექნებათ. ჩანაფიქრი შეიძლება იყოს ფინანსების მიმართულებით, პირად საკითხებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით. რამდენითაც პრობლემა ყველა მიმართულებით გამოჩნდა. ნახოთ ჩანაფიქრი თქვენი ამ ორთხეში. ამ ორთხეში თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი განთავისუფლება ჩანს ბევრი პრობლემისაგან. აი ნახეთ, თქვენი ემოციური ფონი ამასთან დაკავშირებით. შემოკარგო, გადიხართ რაღაცაც და მძიმე პერიოდს. და ამ მძიმე პერიოდიდან თქვენ ძალიან მალე მოგიწევთ განთავისუფლება. აი რომ თქვენ შვებით ამოისუნთქებთ. და რჩევა. ლენორმანისგან რჩევა. აბა ვნახოთ როგორი იქნება ლენორმანისგან რჩევა. ამ ორი დღისთვის. აბა ვნახოთ. რჩევას გთავაზობთ ლენორმანი. რჩევას გთავაზობთ. ეს არის ბარიერი, რომელიც თავიდანვე ამოვიდა. სულ თავიდან როცა ვსაუბრობდით, ესე იგი მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ამ ორ დღეს. ბარიერი ნამდვილად ჩანს ყველა მიმართულებით, რომელიც არის თქვენი გადასალახი. ვნახოთ, რამდენად ჩანს ამისი გადალახვა და გირჩევთ თქვენ რას. აი, ნახეთ, სოციუმის თანადგომა, ხალხის თანადგომა, ადამიანების თანადგომა. ადამიანებთან იყავით ძალიან თბილად, ძალიან კონტაქტური, ძალიან ყურადღებიანი. თქვენ მათგან ღებულობთ დიდ სითბოს და თქვენც ასევე უნდა გამოხატოთ მათ მიმართ სითბო. მადლიერება გამოხატეთ, მადლიერება ჩემოკარგო. და ეს ყველაფერს დაგაძლევინებთ. ზოგადად მეორე ვარიანტი ჩანს ასე, რომ აღწევს თავს ძალიან მალე აი ამ შეიძლება იყოს პრობლემების მთელ ბუკეტს. მეორე ვარიანტი აი ასეთია. აი ასეთ შემოკარგებო ორი დღის პროგნოზიც აი ასეთი იყო. ლენორმანმა მოგაწოდათ ეს პროგნოზი. თქვენ ამ ინფორმაციებით ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა, ანუ უფრო ვრცელი ინფორმაციის გაგება, შეგიძლია დამირეკოთ WhatsApp-ით, Viber-ით, Messenger-ში მომწეროთ, Skype-ში მომწეროთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. რაც შეეხება ტაროს არხის Facebook-ის გვერდს, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული Facebook-ის გვერდი და იქ შეგიძლიათ მომწეროთ Messenger-ში, დამიმატოთ და მომწეროთ. ასეთნაირად შემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით, აი ასეთი თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.